მართალი პარტიის მხრიდან ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის მედიაციით ხელმოწერილი შეთანხმების ანულირება სხვადასხვა პარტიებიდან გამოეხმაურნენ უკვე პოლიტიკოსები. ჩვენ შემოგვიერთდება გირჩი მეტი თავისუფლებისათვის წევრი, ცოტნე კობერიძე და ის თავის პოზიციას დააფიქსირებს. მოგესალმებით ცოტნე, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდით დავიწყოთ იქიდან, თუ რა იყო თქვენი პირველი რეაქცია, როდესაც გაიგეთ, რომ ხელისუფლებამ ესე გამოაცხადა, რომ ხელშეკრულება იყო ანულირებული და მან თავისი თავი ამოწურა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Ну, როცა ეს ინფორმაცია გავიგე, გამიკვირდა, შეიძლება გასაკვირი ეგრო გამიკვირდა ოცნებისგან, იმიტომ რომ ტრადიცია საკუთარი სიტყვის გადათქმის, მაგრამ უბრალოდ ამ მასშტაბის გადაგდების აღარ მჯეროდა, არ მეგონა რომ ასეთი მასშტაბური ჩართულობის შემდგომ ესე ცერემონიულად რომ ხელი მოაწერეს და მადლობას უხდიდნენ ერთმანეთს და აღნიშნავდნენ, ან ამ ყველაფრის მერე ესე თუ ჩაშლიდნენ, ანულირება თუ მოხდებოდა ხელშეკრულების მითუმეტეს ისეთი არგუმენტით, რომ ხელშეკრულებაში არ მონაწილეობა აქტია, არ მონაწილეობს ნაციონალური მოძრაობა, ხელი არ მოუწერია და იმათვე თითქოს რაღაც არში ასრულებს და გადაგვაქვს ხელშეკრულების მომწერი სხვა სუბიექტები. ნუ გავბრაზდი, შემეშინდა იმის, რომ ეს სიბრაზე სხვებშიც არ იქნებოდა და სათანადო პასუხები არ იქნებოდა, ამის ცოტა ერთხელაც მეშინია, მაგრამ ნუ იდეაში რაც მომშვიდებს არის, რომ ამას ქართული ოცნება თულად არიზავდა. ეს ასხივებს იმ ფაქტს, რომ ქართული ოცნებისთვის რეალურად საშიში იყო ეს 53%-იანი დათქმა. ჩემი აზრით, მათ უჭირ წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარება იმ პროცესში, როდესაც მათი კოორდინატორებისთვის, პარტაქტივისთვის, ბიუროკრატიისთვის ცნობილია ესეთი დათქმის არსებობა, მათთვის ხოლმე მერე მუშაობა რთულია, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ხოლმე ხშირად იმით აშანტაჟებენ და იმით ხიბლავენ, რომ ისინი ხელისუფლებას აძლევენ ხმას სამომავლოდ და როცა იმ ადამიანებმა გაიგეს, რომ შეიძლება ხელისუფალი აღარ იყოს ქართული ოცნება, ისინი მოერიდნენ ალბათ მათთვის აქტიურად მუშაობას, კაც მარიცის იმ ადამიანების ქართულოცნება მოიგებდა თუ არა და შესაბამისად ქართულოცნებაზე ფსონს ალბათ აღარდებდნენ და უჭირდა ქართულოცნებას საკუთარი კამპანიის წარმოება და ეხლა გადაწყვეტა ქართული მოცემა ესეთი ნაბიჯი გადადგას, ფეხებზე დაიკიდეს, რომ ორი თვის განმავლობაში მასზე წნეხი იქნება, იმიტომ რომ თვის რომ ქვეყნის შიგნით აქვს მთავარი მომიმოსაგები, მათთვის აგარეო აქტორების დამოკიდებულება ნეგატიური უკვე ძალიან მიღებული საკითხი არის, აღარ არის ახალი და რაც ახალი აღარ არის და რო შეატყვეს, რომ იდეაში ევროპა სხვის საომარს არომობს და აქ ოპოზიციას თუ ისე მამაცად გამოიყურება, ამან გაათამამა და მიაგებინა ეს გადაწყვეტილება. შესაბამისად, ხა ჯერი არის ოპოზიციაზე, როგორც ხედავ გარდა განცხადებებისა დასავლეთის სხვა ბეჭების გამოყენებას არ აპირებს გონია, ხათნან გამომდინარე, ხა ჩვენ უნდა გამოაცხადოთ პოზიცია, მაგრამ ჩვენ არ გვაინტერესებს ქვეყნის გარეთ ადამიანების ჩართულობის მასშტაბი, ჩვენთვის უკვე პრიორიტეტული საკითხია, რომ ქართულ მოცემას სიტყვა გაფეხა მათ შორის საკუთარ ამორჩევლებთან, ზოგადად საკუთარ მოქალაქეებთან და ეს ფასი უნდა გადავახდებინოთ მათ შორის ეხლა ამ არჩევნებზე. და ეხლა რაღაცნაირად ასურობის დრო არ არის და პურები ჩამოყვეს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში მიშელის შვილი არ ცხოვრობს, ჩვენი შვილები ცხოვრობენ და ჩვენ ცხოვრობს და არც მიშელის შვილს არ გაუჭერდება ეკონომიკურად თუ ესეთი პოლიტიკა გაგრძელდება და ისინი არ იტარდებენ, ჩვენი სადარდებელია საკითხი, ჩვენ გვაქვს პრობლემა და შესაბამისად ჩვენ უნდა მოვაგვაროთ. ამას ამბობს საერთოდ ეს ევროპელი აქტორებიც მოდიან და გვეუბნებიან, რომ თქვენ თუ მოიქცევით სწორად, თქვენ თუ იბრძოლეთ მაგრძოლაში, გიღიარეთ მაგრძოლას, დემოკრატიულ პროცესს ხარს დაუჭერთ, მაგრამ ჩვენად დემოკრატიას არ დაგიმყარებთ, ეგ თქვენი გასაკეთებელია. და ეს პასუხისგებლობა ხა თლიანად ჩვენზე გადმოვიდა იმ ადამიანებზე, ვისაც ამ ქვეყანაში ქართული ოცნება გვაცხებს. დიახ, გავრცელდა ასევე ინფორმაცია, უფრო ზუსტად კი ბატონ ზურაბ ჯაფარიძემ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა პოსტი იმასთან დაკავშირებით, რომ ის დატოვებს პარლამენტს. აი ამ ყველაფერს როგორ აფასებთ, როგორია ეს გადაწყვეტილება, მიიღეთ თუ არა, იყო თუ არა ეს ერთობლივი გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, პარტიული? ნუ ეს ზურაბ ჯაფარიძის მანდატი არის, ზურაბ ჯაფარიძემ რომ ეს მანდატი მოიპოვა, მაშინ გირჩი მეტი თავისუფლებას არსებობდა. შესაბამისად, ნუ ყოველთვის ზურაბ ცხადია აზრის კითხულობს და თავის გადაწყვეტილებას განაცხადებს, მაგრამ ნუ ზურაბ
თან ხაცუდათ არის ფიზიკურად სახლიდან უნდა ყოსდა მალევე და მისი პოსტიდან გავიგე მისი გადაწყვეტილება, თუმცა რა გადაწყვეტილება არ იყო ჩემთვის გასაკვირი, ძალიან ლოგიკური გადაწყვეტილება არის, იმიტომ რომ ზურამ როცა ხელს აწერდა მაშინათვე გააჟღერა, რომ სკეპტიკურად უყურებდა ამ საკითხს და ბალანსში მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ შედიოდა, რომ ამ ხელშეკრულების შეთანხმების ზოგადად პრაქტიკაში მოყვანა განეხორციელებინა თითი დაეჭირა მოკლედ კნუბკაზე, როდესაც კენჭი ეხმებოდა იმ საკითხს, რაც შეთანხმებაში იყო ჩაწერილი. რა შემდეგ, რაც შეთანხმება ანულირებული გახდა, არგუმენტით, რაც უნდა ყოფილიყო ზურა პარლამენტში აღარ არსებობს, იმიტომ რომ ზურა პარლამენტს არალეგიტიმურად თვლიდა, გასხვავებით სხვა ოპოზიციონერებისა, რომელსაც შესვლა უნდოდათ ამას ფუთავდნენ და უჭირდათ სამომრჩევლებთან ამის ხამაღლა საუბარია, თითქოს მერე შეთანხმებისა და გამოშევიდნენ და ის გამოიყენეს იქ შესასვლელად, ზურა მართლა ამის გამო იყო იქ შესული, როგორც კი სამომრჩევლო და ლოგიკურად არგუმენტი არ დარჩა, რატომ უნდა ყოფილიყო შიგნით. გარდა ამისა, საჭირო იყო, რომ კაფიოდ რაიმე პოზიცია ყოფილიყო, კაფიო რაიმე მოქმედება და ტელეფონის განმავლობაში ტელეპოზიცია, რომ იმას ასკიოთ, რომ ხელმოლოდებით ჩვენი საგარეო აქტორების პოსტებს და მას შემდგომ გეტყვით, რას მოიმოქმედებთ და მას შემდგომ განახლებთ ჩვენს ქმედებებს, ეს არ იქნებოდა სწორი და ზურა საქციელი ჩემნაზე დასაფასებელი არის, რომ ეს იყო რაღაც ერთადერთი პოლიტიკოსი, რომელმაც დრო იძალია მოკლე პერიოდში თავის კონკრეტული ნაბიჯი დაგვანახა, კონკრეტული რეაგირება იმაზე, რაც თავთოცმამ გააკეთა. შეიძლება ეხლა ეს რეაგირება დიდად არავის არ აზარალებდეს თქვა თავთოცმას, მაგრამ ჯახარიძის ზურას ახლა რაც ერკეტები ჰქონდა, ის მაქსიმალურად გამოიწენა ჯერჯერობით და აწიც გავაგრძელებ ყველაფრის გამოყენებას, რომ აბსურდი გავხადოთ ის, რაც ხდება ქვეყანაში და ადამიანებს დავანახოთ, რომ ჩვენც მართლა გვაწუხებს და შენ თუ რელევი პარლამენტარის სკამს და მზადხა რაღაც ლოგიკაზე ვარი თქვა, კონკრეტული ამორჩეველი ისე გიყურებს არგენტობა და ამიტომ გუწუნებს სხვა პოლიტიკოსებს იმენის მოჩლექვას ამ როში გაწელი უცნაურს ჯაბაასებს, როგორ გავიგეთ კიდე რას აპირებენ ამ პარლამენტში ყოფნა რა თუნდაც და რა მოხდება და ხოლოდ ეს გარეთყურება არ ვიცი, მგონია დავკუპავს. შესაბამისად ზურას საქციელი მოწანებულია ჩემი მხრიდან. დიახ, აი რაც შეეხება განცხადებას, დავიწყოთ იქიდან, რომ ხელშეკრულების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პუნქტი იყო 53%-იანი ბარიერი, რომელიც უნდა გადაელახა ქართულ ოცნებას იმისათვის, თუ ვერ გადალახავდა უფრო ზუსტად, ვადამდელი არჩევნები დაინიშნებოდა. და მე ვიცი თუნდაც იგივე ჩემი სტუმრების მაგალითზე, როგორ ელოდებოდა ოპოზიციური სპექტრის დიდი ნაწილი სწორედ არჩევნებს, მათ ჰქონდათ მოლოდინი აი ამ ხელშეკრულების ამ ნაწილის შესრულებისა ქართული ოცნებისაგან, თუმცა მას შემდეგ, რაც ანულირებულად გამოცხადდა ხელშეკრულება მართველი პარტიის მხრიდან, ირაკლი კობახიძემ გააკეთა ამასთან დაკავშირებით კომენტარი და აღნიშნა, რომ თუ მათი კეთილინება იქნება ეს ნაწილი ხელშეკრულებისა დარჩება, თუ 43-ს არა და 53%-ზეც კი მათ შეუძლიათ რომ ადამიანები არჩევნები დანიშნონ. აი ამას როგორ შეაფასებთ, ჯერ თვითონ ირაკლი კობახიძის განცხადება შევაფასოთ, შემდეგ კი თქვენი მოლოდინი რა არის იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება ვერ მიიღებს სათანადო ხმებს დაუშვათ ამ მოჩევლებისაგან თვითმართველობის არჩევნებზე, ის წავა თუ არა აი ამ დათმობაზე მაინც ოპოზიციასთან, მიუხედავად იმისა რომ ხელშეკრულება უკვე ანულირებულია. კიუკიუსა კობახიძის განცხადება ძალიან თავხედური იყო, ჯერ ესეთი საკუთარი თავი როგორც არბიტრისე წარმოგიჩინა, ვინ ეკითხება კობახიძეს ახლა ამ საკითხს, რომ მან ხელმოწერი თვალდებულება ქონდა აღებული და ეხლა რაღაცა შობელი რო ბავშვებნევა თუ სწორად მოიქცევი მერე თავის ბაბუსა ჩუქარს გაჩუქებსო, რაღაც ესე უთხრა ოპოზიციას, რომ მე თუ მომეწონება ესე მოექცევით, მე გიცხალობთ ამ ხელახალ არჩევნებს. სინამდვილეში ვიცით, რომ ხელახალი არჩევნები მაინც გარდაუვალი საკითხია, ესე ქართულოცნობა დიდხანს ესე ტურბულენტულ პოზიციაში ყოფნას ვერ გააგრძელებს. უბრალოდ მათ უნდათ, რომ ეს დათქმა არ ყოფილიყო და რაღაცნაირად ამ დათქმის გარეშე მოიხსნა საკუთარი ამორჩევლებისადმი წნეხი, გაილაღონ უნდა, შედარებით რაი შედეგი დააფიქსირა და ამ შედეგის მერე დანიშნოთ ხელახალი არჩევნები როგორც ძლიერმა პარტიამ. და ეს უნდა ქონდა დარაცხობა წაგები მოწონა და ეს ფარდობილებით ეს ხელახალი არჩევნები. თუმცა ხელახალი არჩევნები არის გარდაუვალი, ამიტომ ეხლა ოპოზიცია უნდა მიიღოთ ნაწილობა ამ არჩევნებში, ქართული ოცნება როგორც დამარცხების უნდა მოძიოს ხელახალი არჩევნების დანიშნა და არა როგორც რაღაცად გამარჯვებულ შემანაც ვიცხადობა მეორე შანსი. დიახ, მნიშვნელოვანია ასევე საერთაშორისო საზოგადოების შეფასებები. მათ უკვე გააკეთეს, მათმა ნაწილმა უკვე გააკეთა შეფასებები, რომლებიც ესეთი მკაცრი ტონით გამოირჩევა. დაუშვათ, თუ წინა პერიოდის განცხადებებს შევადარებთ, ნამდვილად იგრძნობა მკაცრი ტონი
დღეს გაკეთებულ შეფასებებში და როგორია თქვენი მოლოდინები ამ შემთხვევაში კიდევ რა უნდა გააკეთოს საერთაშორისო საზოგადოებამ რა ფორმით უნდა ჩაერთონ როგორი უნდა იყოს უკვე მათი პოლიტიკა გუშინდელი დღის შემდეგ საქართველოს მიმართ კაფეო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება განსხვავებით ევროპული აქტორებისგან რაც ხა კარგია თქო როგორ თქვა იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას აფასებენ და ჯამში თავი როგორ ეჭრება არავის ეს კაი არ არის მაგრამ მათ ისეთი ტერმინები გამოიყენეს რომ საერთაშორისო ენაში ისეთი რამე არ არსებობს ხოლმე ამ ტერს ელაპარაკებიან ის პარტნიორისთვის რომ თქვენზე გაბრაზებულები ვართ ესეთი რამე მეჯერ აწამიკითხოს რაც შეიძლება უფრო ნიშელის განმარტებით ვერა აქტიურ ჩართულობას იმიტომ რომ როცა მაგალითად სულასაც აწევდა მან უთხრა რომ ის არ ენდებოდა ქართულ ოცნებას და ევროპა მოთხრა რომ გარანტორები ჩვენ ვართ და ამერიკაო და ჩვენ გვენდეო და შესაბამისად მათ ვენდეთ ოპოზიცია და ხომ მეტი აქვს გასაკეთებელი მესმის რომ ჩვენ ნუ სხვა არიო მე ცხადია მაგრამ ეს ფლად ესეც რომ გვეუბნებიან ხოლმე და ალბათ ვენ მიხედეთ ეგრეც არ არის რომ ჩვენ რო ვიცოდით რა შნოქონდა რომ გადაგვარდებდნენ მაგიტომაც არლა წერდით ხოლმე ახან ჩაერთო ეს ხალხი და ახან გითხარო ჩვენ გვენდეთ ეხა რაღაც უფრო კმედიტი უნდა ქნა უფრო კმედიტი არ უჯერ ისევ უფრო კაფეოთ უნდა გააგებინოს ქართულ ამუნჩელოს რომ საქართველო ევროპაზე თქვა უარი ყველანაირი მოჩლეფის გარეშე რომ შეფერხდა და გადმოფერხდა კი არა კაფეოთ უნდა ითქვას როგორც უკრაინაში იყო და კაფეოთ ნათქვა მე რამაც მაიდანი გამოიწვია რომ საქართველო ევროპ ის რადარს ძალიან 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 მოშორდა და ის გამოიწვევს პროტესტ ჩემი აზრით მოქალაქეებში. Ну, ცოტა რთულად წარმოსადგენია, მაგრამ ჩემი აზრით რაღაც პირადი სანქციებიც იქნებოდა გამოსავალი მილიარდელ კაცს ვერ დააშინებ რომ შენ ქვეყანას ამასო და ვენასოს აქვს. უფეხეზე კიდია ბიზნა ივანიშვილის მაგალითად, მაგრამ თუ პირადი სანქციები იარსებებს, ეს მათთვის იქნება შემაწუხებელი. ამაზე ფიქრით ჩემი აზრით არის დასაწყები. და უფრო მეტად მოკლედ აქტიური განცხადებები და დღეები არ უნდა დაჭირდეს ლოდის ამ ადამიანების შეფასებას კონკრეტულად ნიშელს ეხება ეხლა ეს ამბავი ნიშელი არის გამოირჩევა თქმა უნდა საკუთარ თავს იწონოს როგორც კარგი მედიატორი, კარგი მომლაპარაკებელი და კარგი მედიატორი და მომლაპარაკების ფასი განსაზღვრა მანით რომ რა შედეგი მოყვება ამ შეთანხმებებს და ეხლა საკუთარი ავტორიტეტი ვიდოპინაზე და საკუთარი ავტორიტეტი დასაცავი ამ ადამიანს და არ ვიცი, არა მარტო ჩვენ კი არ უნდა გვეხმაროს თავისთავადაც უნდა გააკეთოს ის რომ არ არსებობს პრეცედენტი, როცა ასეთი მასშტაბური ჩართულობა არსებობს, რომ გაბედოს ქართულ მოწმეს და ის გადააგდოს. ქართული ოცნება თუ გადააგდოს რავი, ახლა ინსტიტუტის პირველ კაცს როგორ უნდა გააგრძელოს მისი კარიერა არ მისმის, ამიტომ მეტი ჩართულობას მოიქო ამ ადამიანებს. დიახთაი ბოლოს რომ შეაფასოთ როგორი იქნება თქვენი სამოქმედო გეგმა სამომავლოდ როგორ მოემზადებით არჩევნებისათვის ხომ არ დაიწყეთ უკვე თუნდაც სხვა ოპოზიციურ პარტიებთან კონსულტაციები ამ საკითხზე რა იქნება მომავალში აი ამაზე რომ გითხრათ როგორ მოემზადებით არჩევნებისათვის ჩვენ გირჩს დედაქალაქში გვაქვს ჩვენ შეთანხმება რამოდენიმე 68-ში კონკურენციას იყენებენ მათ შორის ვიცემ რომ ეს კანდიდატიც გირჩიდან იქნება და მელია ხოშტარია ჯაფარიძის ლიდერობით ჰქონდა დაგეგმილი საარჩევნო კამპანია. ფიშტელმადგან ცხადია გააჩინა პეტროს ნიშნები რაც და როგორ შვებით, მაგრამ გონი დღეს უფრო მეტად კაფიო გახდა რომ არჩევნების ბოიკოტს არ უცხადო, არჩევნებზე გავდივართ და სავარაუდოდ გაგრძელდება ეს საკითხი, რაც წარმოუწყეთ, ვაპირებ საკუთარი სიით გასვლას, პარტია გაძლიერებას ამ არჩევნებზე და ქართული დამოუკიდებლობაში საკუთარი ცვლილი შეტანას ეხა ზურაც უდათ არის, როგორც კი ჩვენი ლიდერი ხა გამოჯანმრთელდება, ისიც აქტიურ კამპანიას დაიწყებს. ძირითადად იარაღი ჩვენი არის Facebook-ი, Facebook-ზე გავაქტიურდებით, რომ მაქსიმალურად ახალგაზრდები, რომლებიც არჩევნებზე გადადიან, ამ არჩევნებზე მოვიდნენ და ვანახოთ, რომ იდეაში ამ ქვეყანაში მას მარტო ბიუროკრატია არ იძლევა და მარტო კოორდინატორების მიერ მიყვანილი ადამიანები დაშინებით და სხვადასხვა ხერხებით, რომ ამ ქვეყანაში ახალგაზრდებით, ხალხი, რომელიც ფერადად ფიქრობს, აზროვნებს, ისინიც დადიან არჩევნებზე და ხმას ხაზად აძლევენ. გირჩი არის ამის კარგი მაგალითი, წინა არჩევნებზე ჩვენ გავაკვირდით ბევრი ადამიანი და ახლაც ვაპირებთ ამით გავაკვიროთ ადამიანები, რომ რაღაც განსხვავებული ხდება ამ ქვეყანაში და ასევე ვაპირებთ, რომ ადამიანებს კაფეთ გავაგებინოთ ამ არჩევნების მნიშვნელობა. ქართულ ოცნებას თუ რამე უნდა და ეხლა იყო რომ ამ არჩევნების მნიშვნელობა
გაიბათილებინა და დევალვაცია მოხდარიყო რომ ეს არჩევნები არაფრის მომცემი არ არის შემიჩნევ მარტო მერ შემოძმაო და მარტო მერი ცხადი ახლა ქვეყანაში თვითონ არავის არ დარდეს იმისეთ რამეა ცვლილებები რომ თვითმმართველობის არჩევნები ცალკე აღებული ვერ იქნება რაღაც რევოლუციის მომტანი ხო იდეურად და ინსტიტუციურად აქედან გამომდინარე ასევე ხელი უნდა შევუწყოთ რომ შევინახოთ მასის მნიშვნელობა თუ ჩვენ ამ არჩევნებს ამარცხებთ გარდავალ იქნება ხელახალი არჩევნები და ქვეყანაში ცვლილებები და ამას ვაპირებ ზოგადად ბევრ საუბარს ვაპირებ სურას სურადავ ჯანმრთელდება და უფრო აქტიურები გავხდებით ზოგადად ყველა. ძალიან კარგი, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის ცოტნე დაგიმშვიდობებით.